ამბროლაურის რაიონის სოფელ პირველ ტოლაში 3000 ხე დაირგო. კაკლისხის უნიკალური ნერგები რაჭის რეგიონში სამომავლოდ კატასტროფის რისკებს შეამცირებს, რადგან მეწყერი რაჭის სოფლების ძირითადი პრობლემაა. რაიონში ნერგებისათვის გამოყოფილი ადგილი ექსპერტებმა წინასწარ შეისწავლეს. ნერგები ძირითადად განაშენიანების პრობლემატურ ადგილებში დაირგო, იქ სადაც რეკრეაციული ზონა უნდა გავითარდეს. ბუნებრივი კატასტროფების წინააღმდეგ მიმართული აქციის იდეა საქართველოს წითელ ჯვარს ეკუთვნის. აქცია კატასტროფის რისკებთან შეჩერებასთან ერთად პატრიარქის მოწოდებასაც ემსახურება. აქცია რაჭაში სამი დღე გაგრძელდება. დღეისათვის ჩვენ ვაპირებთ ადგილზე ამ ტერიტორიაზე დავრგოთ დაახლოებით 300 კაკლის ხე. საბოლოო ჯამში იგეგმება სულ მთელს რეგიონში 3000-ზე მეტი ნერგის დარგვა, რაც ემსახურება კატასტროფების რისკის შემცირებას. ძირითადად ეს ნერგები დაირგვება მეწყრულ ზონებში, რომელიც ემსახურება მეწყერის გამაგრებით, ესე რომ ვთქვათ, ღონისძიებებს. დღევანდელ აქციაში იღებს მონაწილეობას 130 პიროვნება. ექსპოზიცია.